ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენ სტუმარია დავით ბერძენიშვილი და ვსაუბრობთ წინასარჩევნო კამპანიაზე. სამშვიდობოს. ბატონ დავით, დღეს საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ ეუთო სადამკვირვებლო მისია არ ჩამოვა, იმიტომ რომ თვითმმართველობის არჩევნები არ შედის მათ კომპეტენციაშიო, არადა ეუთო აკვირდებოდა 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნებსაც და 2006 წლისაც. როგორ გავიგოთ ეს განცხადება ქალბატონი ფანჯიკიძის, რომ ისეთი მაღალი ანდობა ახლა აქ არჩევნების მიმართ რომ არ ჩამოდიან, თუ როგორც ნაციონალური მოძრაობა ამბობს, თავრობის და ხელისუფლების სურვილი არ არის, რომ ეუთო დაესწროს ამარჩევნებს. თქვენ როგორ გაიგეთ? 2010 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე იყვნენ, რაღაც დოზით ახლაც იქნებიან. მოწვევა გაგზავნილია ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში. ისინი იღებენ გადაწყვეტილებას თვითმმართველობის არჩევნებზე, როდის ჩამოვიდნენ და როდის არ ჩამოვიდნენ. მათ შორის ეუთოშიც არის გაგზავნილი. რა თქმა უნდა, ეუთოშიც არის გაგზავნილი. ეს განაცხადა როგორც საგარეო საქმეთა მინისტრმა, ისე ევროინტეგრაციის საკითხებში მინისტრმა. ჩვენ სიამოვნებით, რაც მეტი დამკვირვებელი ჩამოვა, ჩვენთვის უკეთესია, ისევე როგორც საპრეზიდენტო არჩევნებზე. იოტის ოდენი ეჭვი არ გაჩენია არავის, რომ არჩევნები იყოს სუფთა ცუდისიებით, ჩვენ შევძელით კარგი არჩევნების ჩატარება. ჩვენ დაინტერესებულია, რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი ჩამოვიდეს, მაგრამ ეუთოს გადასაწყვეტია თვითმმართველობის არჩევნებში ჩამოვა თუ არა. ანუ ისინი გადაწყვეტენ, დასაკვირვებელია ეს თვითმმართველობის არჩევნები მათი მხრიდან განსაკუთრებული ინტერესი გამოამჟღავნონ, თუ მცირე ჯგუფი გამოგზავნოს, მცირე ჯგუფი ყველა ვარიანტი. ეს არ არის როგორც ფანჯიკიძე ამბობს, რომ ეს არ შედის მათ კომპეტენციაში. არა, მან თქვა, რომ ისინი ჩვეულებრივ არ დადიან, თორე გაგზავნილი არის და ეს მათი გადასაწყვეტია, იქნება ევროსაბჭოდან დამკვირვებლები, შესაძლოა იყოს სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, ასე რომ ჩვენ პირიქით დაინტერესებულად, რაც შეიძლება მეტი დამკვირვებელი ჩამოვა. ანუ როდესაც კანდელაკი ამბობს, კანდელაკს ვერ ვენდობით, ეს ჩემი აზრია. მისი განცხადებები ძალიან არასანდოა, მაგრამ მან თქვა, რომ ეკაბესელიასთან ხილებული იქნა თქვენი. მანამდე შედიდი და თხოდი და არ ვენდობოდით, მაგრამ ეს საინტერესო ფაქტი იყო, რომ თავრობას არ უნდა ესე საკითხი ვერ დადგება. არა, გაგზავნილია მოწვევა. გასაგებია. მორატორიუმის გამოცხადება, რომელიც დღეს გამოცხადა პრემიერ-მინისტრმა, არის თუ არა იმის აღიარება, რომ სამართალდამცავი ორგანოები პოლიტიკურ კამპანიაში ჩართულ პირებს იბარებდნენ, დაკითხვებზე ანაკავებდნენ, თუ ეს არის რაღაც პრევენცია? ეს ნორმალური პროცესია, ეს მოსალოდნელი იყო, რომ როგორც კი გამოცხადა არჩევნების თარიღი ოფიციალურად და უკვე პრეზიდენტმა გამოაცხადა, რომ 15 ივნის ჩატარდება არჩევნები, ამ ორი თვის განმავლობაში რაიმე განსაკუთრებული აუცილებლობა თუ არ იქნება და ისეთი ტიპის დანაშაული თუ არ არის, რომელიც არ ითმენს ხისიერ რეაგირებას, მაშინ საარჩევნო პროცესში ჩართული ადამიანები იქნებიან უფრო მშვიდად ამ არჩევნების დროს. ეს პრაქტიკა არის და ნორმალურია ეს პრაქტიკა, ამიტომ ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, კარგია უწყებათა შორის კომისიასაც უფრო გაუადვილდება მუშაობა და ეჭვები არ იქნება, რომ არ იქა ვინმე კანდიდატი კონკურენტუნარიანია და ამიტომ მას დამატებით პრობლემებს უქმნია. ყველა იქნება თანაბარ პირობებში. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს საარჩევნო პროცესი იქნება ძალიან გამჭვირვალე. ჩვენი სახელმწიფოს ინტერესებში არის, რომ საქართველოში თვითმმართველობის არჩევნები ჩატარდეს ისეთი მაღალი სტანდარტით, უკვე მნიშვნელოვნად გაუმჯობესებული სიებით, რომ ასოცირების ხელშეკრულებისთვის საქართველომ კიდე მორიგი პლუსი ჩაიწეროს და შემდეგ სექტემბერში არის ნატო სამიტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ გაცხადებული გვაქვს, რომ თუმცა ამერიკის პრეზიდენტმა მე მგონი უკვე თქვა ისეთი რამ, რომ დიდი მოლოდინი არ უნდა იყოს. რაღაც ტიპის ცვლილებები უკეთესობისკენ და ახლოებისკენ იქნება, ეს არის პროცესი, ამიტომ მარჩიელობა ახლა არ შეიძლება, სანამდე მივალთ და რამდენად მივახლოვდებით. ბევრი პროცესი არის ის, რომ გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში კანცლერ მერკელის მიწვევით საქართველოს პრემიერი გარიბაშვილი ჩადის, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, შტაინმაიერი ჩამოდის თბილისში, ანუ ძალიან საინტერესო საგარეო აქტიურობა არის, ანუ საქართველო და მისი დღევანდელი ხელისუფლება მიჩნეული არის ძალიან სასარგებლო პარტნიორად ევროპისთვის და ამერიკის შეერთებულ შტატებში.
Moratoriumis shesakheb, anu is kampaniya rats midis regionebshi, chven vna khedavdit bolo dgebshi, ragat organizebuli sakhe konda natsionaluri mozraobis tsevrebis devnas, aso vtkvat, ik ragat saprotesto aktsiebs umartavden iqo shekhla shemokhla da ase shemdeg. Tkveni azrit, vin aris es khalkhi, romelits kampaniis chatarebashi khels ushlis tkvens oponent partias da zalian gavs soret im oponenti partiis khardamjerebs. Rogorski archevnebi dainishna, am duristvis es ukve tsarsulem, usiamomno iqo es erti ori dghe, er dghes iqo me mgoni kho, usiamomno ambavi kho, magram ekhla nu araprit ar sheileba ami shedareba imaze rats khdeboda mteli saarchono kampaniis dros 2012 chits, 2010 chits, 2008 chits. Anu es moratoriumi mat gasagebatats aris, aramkhulo samartavdamtsavebis, vints chartuli kampaniis. Mat gasagebat aris da amastanave gasagebia isits, rom Այնտամայինց օրգանիզեր ուարջերդեպա իմասրոմ նացիոնալ մոզրովիս ռոմելի մեկ կոնգրետուլի նակլեպատ պոպուլավուլ իր բիլատրովտկա ադամիանի ռոյիցքեմս պրոցես, ախլ արիխոս արջևնեպի մուախլուելուլի Իրվելու է տուրշի, դամտարուտեպա արջևնեպի Շեգեք իչքեմի ճանսերս է, խութի կոնկուրենտի արիս գիտև Ախակուկալա, դիմիտրի լորդքի, Նարմանիաս որմուզդա թորմետ պրոցենտի եք այարա իսկուլայապիս մի խետվիտ, չտենիշի դակույապիս մի խետվիտ, ռոգոր արա, բարդա այվ ասաջարու էպ, իկո էս էս, չտենիշի դակույապիս մի խետվիտ, իկո էս էս, չտենիշի դակույապիս մի խետվիտ, իկո էս էս,
კოალიციის შესაძლებლობა. Ჩვენ დღეს ვარ დაახლოებით იმ ვითარებაში, როგორ მდგომარეობაშიც იყო ელექტორალური თვალსაზრისით 2006 წელს ლიტვატოვის არჩევნების დროს ნაციონალური მოძრაობა. Ის ჯერ კიდე იყო პოპულარული მოსახლეობაში, მის დიდ ნაწილში, და მან 60%-ზე მეტი აიღო. Ჩვენ გავედით მაშინ მეორე ადგილზე რესპუბლიკელები და კონსერვატორები 12%-ით. Მე ვფიქრობ, რომ დობის რეიტინგი მაღალია, რესურსი მაღალია, კვლევები ამას ადასტურებს, კვლევების გარდა ურთიერთობებსაც უყურებ. Კიდევ ერთ პროგნოზს გავაკეთებ. ბაქრაძემ ხო აიღო 22%. ეხლა ნაციონალური მოძრაობა აიღებს ნაკლებს. შესაძლოა მნიშვნელოვნად ნაკლებს. ორიანით ნამდვილად არ დაიწყება მათი კი, ვილაპარაკებთ ამის შესახებ რეკლამის შემდეგ, ვისთვლით თქვენ კონკურენტად და ვინ რამდენ პროცენტს აიღებს დაახლოებით რეკლამის შემდეგ. ჩვენ დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში დავით ბერძენიშვილია, ჩვენ სტუმარებს აუბრებთ წინას არჩევნო კამპანიას. ბატონო დათო, თქვენ ლაპარაკობდით რეკლამამდე, აი რა ის კვლევებს, ეს პოლიტიკური რეიტინგები არ გამოქვეყნებულა და მაშინ ნაციონალური მოძრაობა რაღაც ისეთი დიდი რიხით ამბობდა, რომ ბევრად უფრო ნაკლები აქვს თქვენ კანდიდატს და მათი, ასე ვთქვათ, მაჩვენებლები გაუმჯობესებულია. შეგიძლიათ გითხრათ რა სურათი იყო თუნდაც ამ კვლევების მიხედვით? იმის გამო, რომ სხვადასხვა ზღარუებ და ყოველთვის კოალიციის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებსაც და უშუალოდ თბილისის მერობის კანდიდატს. დიდი ნაწილი გასაჯაროებულია, ნაწილი გავიდა სხვადასხვა სოციალურ ქსელში და მათ შორის ზუსტი ინფორმაციებიც გავიდა. და ასეთი არის ვითარება ამ კვლევებით. აი რა ის კვლევებით 52% აქვს ნარმანიას რეიტინგი, რაც ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 20% არ პასუხობს და გასაგები არის, რომ მას ძალიან დიდი უპირატესობა აქვს. ალბათობა არის 99%-იანი, რომ ის პირველ ვიატურში გაიმარჯვებს და მე ვფიქრობ, რომ სადღაც 20%-ის მიდამოებში ექნება. გასაგებია, რა თქმა უნდა, დღევანდელი მონაცემი. საარჩევნო კამპანია რაღაცა ცვლილებებს შეიტანს, ვიღაცა უფრო წინ წავა, ვიღაცა ნაკლებად, მაგრამ ფავორიტი გამოკვეთილია. ჩვენ ვიცით, ვინ იქნება თბილისის მერი. 99%-იანი ალბათობით. ეს მხოლოდ იმიტომ ვტოვებ, რომ ერთ-ერთი ნახევარ პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ვსწავლობ და ამიტომ ალბათობის თეორიასაც ვასწავლიდნენ, ამიტომ მხოლოდ ამიტომ ვტოვებ. 99%-იანი ალბათობით. პირველივე ტურში თვარა და მეორე ტურში, მაგრამ 99%-იანი გონი ალბათ კვლევებიც ამას ადასტურებს. თქვენ თქვით, რომ ნაცები ვერ აიღებენ 20%-ს. მეორე ადგილს ვის ფიქრობთ თქვენ? აი მთავარი კონკურენტი თქვენი ვინ იქნება? ჩვენი კონკურენტი არავინ არ იქნება, იმიტომ რომ ოდესაც 60%-ის მიდამოებშია თუ 65-66%-ის მეორე ადგილზე ვისაუბრო. ისე როგორც 62 აიღო მარგველაშვილმა და იქ იყო ლაპარაკი, რომ აი ბურჯანაძე თუ ბაქრაძე და ორჯერ მეტი აიღო ბაქრაძემ, ხო? აი ახლაც რეალურად ლაპარაკი იმაზე არის, შეიძლება თუ არა არასაპარლამენტო ოპოზიცია კონკურენცია გაუწიოს ნაციონალურ მოძრაობას ძალიან ღრმა მოშორებით პოლიტიკურ პერიფერიაზე მეორე ადგილისთვის ბრძოლაში. თქვენ გულშემატკივრობდით მათ ბრძოლას, რომ მიყავით? მე გულშემატკივრობდი და ახლაც კი გულშემატკივრობ სამწუხაროდ მათ იმედები გაგვიცულეს, მე მგონი, იმიტომ რომ არა მარტო ორ ბლოკად, ხუთ სუბიექტად გამოდიან. მოფიქრება უნდა ამას, იმიტომ რომ ბურჯანაძე, რა ვიცი, პარტნიორებით, ეს არის ერთი. ხო, და ლორდკი პანიძე რომის კანდიდატი, მეორე კუკავა და ახლები, მესამე პატრიოტთა ალიანსი, მეოთხე ლეიბორისტული პარტია. შემდეგ ცესკოს თავმჯდომარე იყო ხარატიშვილი ედპესთან და მე თვითონთან. ბატონო დათო, მაინც ეს ორი ჯგუფია ალბათ უფრო კონკურენტუნარიანი. კუკავა ლორთქიფანიძე, ანუ მემარჯვენეები კუკავა, ბურჯანაძე ლორთქიფანიძე. რა, ლეიბორისტები 3%-ის რაიონში იღებენ. Ну, ხა, ხაბლაძე. ხო, მაგრამ მე არ არის მარტო მერის არჩევნები, ხო? არის საკრებულოში არჩევნები. ამიტომ მე ორივეს ვამ. გასაგებია, რომ ახლა ლეიბორისტები ალბათ საკრებულოში ცოტა მეტს აიღებენ, ვიდრე მერობის კანდიდატით, მაგრამ რეალურად ისინი ერთმანეთის კონკურენტები იქნებიან. ნაციონალურ მოძრაობას თუ გაუწერთ კონკურენცია. ნაციონალურ მოძრაობამაც მაგარი რამ ექნა. არ მოგწონთ მათი კანდიდატი? არა, არ მე არ მომწონს. თქვენ არც უნდა მოგწონდეთ. თქვენ არ მომწონდეს, მაგრამ ნაციონალურმა მოძრაობამ
დაუშვა შეცდომა სერიოზული და ამით შეარბილა არასაპარლამენტო ოპოზიციის მიერ დაშვებული შეცდომის ფასი. Რას უწუნებ თბილისს? იმიტომ არავინ არ იცნობს მას. თბილისის მას არ იცნობს. შესაძლოა, მაგრამ უცნობად. მე ვფიქრობ, მელია მიიღებს. იცნობენ ის რაღაც ხმაურიან, ხმაურიან ინციდენტებთან არის დაკავშირებული. ერთი ნომრით გამოვლენ ნაციონალ, ამიტომ მას ეკნება დაახლოებით ის შედეგი, რაც ეკნება ნაციონალ მოძრაობას. ის პერსონალურად ვერ ამატებს ამას. ანუ და პოლიტიკურ ლიდერზე რო გაეკეთებინათ აქცენტი, ეს უკეთესი იქნებოდა. ზირა უგულავას რო გაერისკა, რა თქმა უნდა თვითონ უნდა ეყარა კენჭი, მაგრამ არცალია სასამართლო ნომერი იქნება. თვითონ საკრებულოში უნდა და არა რო საკრებულოს წევრობა არცალე ბატონო და სუსასამართლო ის შეიძლება კამპანიაში რომ ამანდო თვისმერობის ბრძოლა არ დააპირა ამე დააზარალა რა თქმა უნდა თავის პარტიამ არ ეს მათ პრობლემა. ანუ უგულავა გაუწევდა უკაცრავად. დღეს ღარიბაში უნდა უთხრან არმანიას რომ უგულავა იმდენი გასაკეთებელი საქმე დაგიტოვაო. ვფენავთ რომ კარგი კანდიდატი იქნებოდა უკავასთან კონკურენციისთვის. მე ასე გეტყვით, იმიტომ რომ აქ ლაპარაკი არის შორეულ მეორე ადგილზე, ვის ექნება 12, ვის ექნება 8, ვის ექნება 13. ახლა მაინც მინდა ძალიან ცოტა დრო. იმიტომ რომ როგორც ლაპარაკობდი საპრეზიდენტო არჩევნებს, როგორც ლაპარაკობდი საპარლამენტო არჩევნებს, არ მარჩიელობ, ვეხდნობი გარკვეულ ცოდნას, ვითარების კვლევებს ვეხმობი, მათ შორის ჩვენ შიდა კვლევებს ვეხმობი და როცა ამ საჯაროდ ლაპარაკობ, მე ვუთხილდები ჩემს რეპუტაციას, რომ დამთავრდება არჩევნები და თვისობრივად სხვა შედეგი თუ იქნა, ვიდრე მე რომ გგონი ეს ჩემს კვალიფიკაციაზე ოიმოკლედებს. ბატონო დათო, თქვენ ახლა სულ ამბობთ იმას, რომ ადრე ანდრინდელ ვითარებას, აი თუნდაც მარგველაშვილის პერიოდის ვითარებას ადარებთ, მაგრამ ცოტა სხვა სხვა სიტუაციაა. საპარლამენტოს წინ ძალიან ცოტა ჟეროდა რო ჩვევიგებდით არჩევნებს. საპარლამენტოს წინ სხვა ვითარება იყო ჩემი აზრით. მარგველაშვილის დროს სხვა ვითარება იყო, ის წარადგინა დიდი ნდობით აღჭურვილმა ლიდერმა, ბიძინა ივანიშვილმა და ის სწორედ აი ამ ლიდერმა, ყოფილმა ლიდერმა კოალიციის იმით რომ მარგ ლაშულზე ასე ვთქვათ ისეთი რამ თქვა რომ ანუ ადამიანის შეცვლილი ასე ვთქვათ თავისივე შერჩეულ კანდიდატი ძალიან გააკრიტიკა. რამაც ყველამ თქვა რომ ამან ირიბად დააზარალა ნარმანია. თქვენ არ თვლით რომ ეს ფაქტორია, ანუ ივანიშვილის შეფასებები მარგველაშვილის მიმართ, მისი ასე ვთქვათ თანამებრძოლის მიმართ ეს აისახება ნარმანიას რეიტინგზეც? ის კლუბი პრობლემა შეუკნა ფაქტობრივად. ის კლუბი მას მერეა ჩატარებული, რაც მარგველაშვილზე ეს პოზიციები გამოხატული ჰქონდა. ანუ ბატონ ბიძინას აზრი მოსახლეობას იმდენად აღარ არის. არა, ბიძინას ბიძინა ივანიშვილს არ უთქვამს ის რომ არიკა ახლა იმას ყარატომი ეცით. მე რაკი ალბათ რო ძალიან ცოტა გვაქვს, რაკი 14 აპრილი ამასაც მინდა შევეხო. თქვენ ამით დაიწყეთ და სიამოვნებით გისმენდით. 14 აპრილი არის თანამედროვე საქართველოს მესაძირკვლიანი. მე და ლევანი პოლიტიკურ ზონაში ქართულ დღეს წელიწადში აღნიშნავდით 14 აპრილს. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე ეს იყო. ბალტიელები თავის დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავენ. ეს არის ავტორები ყავს ამ დღეს. ესაა თამარი კოჩხეიძის დღე. ეს არის სულახლახან გარდაცვლილი ნოდარ გრიგალაშვილის დღე. ესაა ნოდარ წულეისკირის დღე. ეს არის ალექსანდრე ჯავახიშვილის დღე, უფროის თაობა. და კიდევ სხვა ისტორიული თარიღია ესეც თქვენ ლაპარაკობთ შემოსვლამდე რომ. ამიტომ მნიშვნელოვანი დღეა ძალიან და ჩემი თაობის ნათლობის დღე არის. არა მარტო პოლიტიკური ნათლობის 56 წლის დახრეტის შემდეგ შეშინებული თაობა გაგზარდა ჩვენ და 78 წელს არც ერთი ქართული მიტინგი არ ყოფილა ისეთი სახიფათო როგორც იყო საბჭოთა იმპერიის დროს 14 აპრილს ჩატარებული მიტინგი და ის საქართველოს ამოუკიდებლობის იდეების მატარებელი მიტინგი იყო, ამას ნიშნავდა სახელმწიფო ენა, ქართული ენა, საქართველოს სსრ კონსტიტუციის შედარჩენ. შეორნადის წრილს თუ აღიარებთ ამ პროცესებში თუ ადეკვატურად მოიქცა მაშინ, იქ რომ ყოფილიყო მსხვერპლი, შეორნაძე გადაყვებოდა იმ მსხვერპს. შეორნაძემ შეძლო მოსკოვში პოლიტბიუროს დარწმუნება იმაში, რომ აქ სროლას მოყვებოდა ვარაი შედეგი და ამიტომ კი მან გამოაცხადა, რომ ეს
статуси самузнаме тут мете мухли, картулени сакам ти по статуси се на шенарчу не бул. Иде и го тот мета плюс, тот мо за терт мет целс, озда терт мет март, чао таре референдуми, за картолом тква минда да мо киде бул. Схара април га мова схаде ту за не са прошли да мо киде бул. Тот мет април, нема шен киевши вихавиц асули, чарте телевизори га вигером, за картол су за не са сапчом. Айрчия президентат, камса худе да данишна са президент варчене би оздае псмаис номер за анди да упирате совет, звија камса худе мој гмар, гогоц президент и ехрида и супе, кенс. Ану пе луцна урла попила шагатон историјаш. Нишна ло ендгер, аки Украина двахседе да Киеви, Киевшиц вашинац ес амбе биху ара ам масштабис. Мем гони аром, Украина ли халхис консолидацијски процеси ми динариопс, ам дреевши, ам твеевши, да залем зиме бзоле литмацин. Ова најрачти во бендросам хедро. Залем стило бендросам хедро. Садам да ми уајс процес. Крам, ај антитерористули операција за мојцке сукве им такаве булишено бе би сгасата ви суплеблат. Танхуде биан има сором ценца да регион шори супле мосле би га имичнос. Ме пикропром беври плиуси да игрова Украинам, да са улети стволши, тунца. Рогост кова полонети с премиерма. Гијат да пир да пир ткова. Ткоен за укате за, Украинам онда да ицва стави, машин да ицав све. Вадна да вит, мец еган шеки тква да гишет, ткоен заведит. Пехнис дац. Шор сакинан, цалијан моклот им тро кадава циле ткоен, Нарманијас шансе би Ивани Шуилис ганцхаде беби спонсеру кори. Ме пикроп ес Нарманијас шансе бс, ара најрат, ара Шуилис. Нарманија, икне ба Твилис измери, рогоц вара удоб. Се Ивани Шуматко, рихи агара максо мисбхар да саќера тот. Кој не с рихи шејнарчуне? Нармани, ки, нармани е цалијан карги министри. Амитом, нармани е за претензијеви ром инфраструктури са министроше гис. Судат фили се лепс ме акт мисми ма тарац. Дава да ви сад гис пихадвит. Ара, и ну акт яру акт. Амитом, гасаге бија маграм. Есец маин супро мозомилија роц арчеваници наше дадгеба. Картулиот се би скандидат. Фарчевани арда утовет, кој не амуќе. Думе, залијан ефектури министри, ано, ес арарис, ес е шемокван или политикаш. Ес ари кацино, мели цихо енджео секторши, активури, карги експертија. Хо, маграм, бату Давид, пола камарджуе баши, мачорис, президентис камарджуе баши, Иванишвилис пактор скода, кадам цкоте нишна лоба да. Ехла ес пактори, а ем критики спонзе да мисиве ганцхаде би спонзе, рихи, агарем нокс нармани ес да сацавату, парис е Мајсомојгас, првиот турши ше ухтет мере да, тави лапаракот, тави лапаракот, тави брзен. Види мајкло, патко. Тумари, чија хвалам да гем што во, на хвалам.